მთავრობის ხდომაზე დღეს განცხადება ინფლაციის შესახებაც გაკეთდა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით 2011 წლის მესამე კვარტლისთვის ინფლაცია დაუბრუნდება იმ ნიშნულს, რომელიც 2010 წლის დასაწყისში ჰქონდა. ვერა ქობალიამ აღიარა, რომ ინფლაცია არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების პრობლემაცაა. სურსათის პრობლემა ქვეყანაში მისი განცხადებით არ არსებობს. ინფლაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი დღეს. ამ საკითხზე ჩვენ რა თქმა უნდა მუშაობთ და სოფლის მეურნეობის კუთხით, სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული და პროდუქტის მარაგი არის და ამიტომ როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა, არანაირი პანიკის მომენტები არ უნდა იყოს და არც იქნება. ჩვენი ვარაუდით 2011 წლის მეორე ნახევარში, სადღაც მესამე კვარტლისთვის ეს ინფლაცია დავარდება და დაუბრუნდებით იმ ციფრებს, რომლებიც ჰქონდა 2010 წლის დასაწყისში.